Bhagavate Devaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Так, сейчас я открою. Так, Шримад Бхагаватам, 6-я песня. Дакша проклинает Нарада Муни. Текст с 32 мы по 35 прочитаем, поскольку нет комментария. До ეს 30. ვეთქულობთ შრიმად ბაგავატამის მე-6 სიმღერის მე-5 თავის 32 ლექსს და წავიკითხავთ 32-დან 35-მდე, რადგან კომენტარები არ არის. Мгм. Так, окей. Этого дуктва праяyo нарадо мохадаршанам тепичан вагаман маргам братринам эва маришам. Шукадева Госвами сказал: «О лучший среди ариев, дав сыновьям Праджапати Дакше эти мудрые наставления, Нарада Муни, чей милостивый взор приносит благо каждому, продолжил свой путь. А сыновья Дакши, последовав примеру своих старших братьев, оставили мысли о продолжении рода и посвятили себя сознанию Кришны». თარგმანი 32 ლექსის. შუკადევა გოსვამი განაგრძობდა. ოს საუკეთესო არიელთა შორის მხოლოდ ეს დარიგებანი მისცა პრაჯაპატი დაქშას შვილებს ნარადა მუნიმ, ვისი მოწყალე მზერაც თითოეულისთვის სიკეთის მომტანია და როგორც განზრახული ჰქონდა დატოვა იქაურობა. დაქშას შვილებმა კი თავიანთი უფროსი ძმების მაგალითს მიჰბაძეს და არც უცდიათ შვილების გამრავლება კრიშნას ცნობიერებას უძღვნეს თავი. 33 стих. Савалашвы избрали верный путь, который открыт только тем, кто стремится посвятить жизнь преданному служению и снискать милость Всевышнего. Они ушли по этому пути и не вернулись и поныне, так же, как ночью ушедшие на запад. 33 ლექსი. სავალაშვები დაადგნენ სწორ გზას, რომელიც გახსნილია მხოლოდ მათთვის, რომელთა მიზანსაც ერთგული მსახურება და ღმრთების უზენაესი პიროვნების წყალობის მოპოვება წარმოადგენს. ისინი გაჰყვნენ ამ გზას და ჯერაც არავის უნახავს დაბრუნებულნი, როგორც დასავლეთით ჩავლილი ღამეები. 34 стих. Тем временем Дакша стал всюду замечать дурные знамения. Вскоре он услышал, что его младшие сыновья Савалашвы по совету Нарада избрали путь своих старших братьев. Შემდეგი ლექსი. ამ დროს პრაჯაპატი დაქშამ ავის მომასწავლებელი ნიშნები შენიშნა. მალე შეიტყო, რომ მისი შვილები სავალაშვების ნარადას მიერ დამოზღვრილნი თავიანთი უფროსი ძმების გზას დაადგნენ. 35 стих. Узнав, что и Савалашвы удалились от мира ради преданного служения Господу, Дакша от горя чуть не лишился рассудка. Когда он повстречал Нараду, с его дрожащих от гнева губ сорвались такие слова. Можно перевести стих? Хорошо. 34 ლექსი. როდესაც გაიგო, რომ სავალაშვებმაც ზურგი შეაქციეს ამ ქვეყნიურ ცხოვრებას, რათა ერთგულ მსახურებას შესდგომოდნენ, დაქშამ დარდით ლამის გონი დაკარგა. ნარადასთან შეხვედრისას რისხვით ანთებულმა დაქშამ აცეცხლებული ტუჩებით ასეთი რამ თქვა. Комментарий Шрилы Прабхупады. Шрила Вишванатха Чакраварти Такур отмечает, что Нарада Муни даровал освобождение всему роду Сваямбхува Ману, начиная с Приявратты и Уттанапады. По его милости, сыну Танапады Друва и даже Прачинабархи, питавшие сильное пристрастие к кармической деятельности. Но освободить Дакшу Нараде не удалось. Здесь говорится, что Дакша снова встретился с великим мудрецом. Нарада сам пришел к нему, желая его спасти. Он явился к Дакше, когда тот горевал о своей утрате, ибо знал, что в горестные минуты человек более склонен обратиться к бхакти-йоге. В Бхагавад-гите 7.16 перечислены 4 типа людей, которые проявляют интерес к преданному служению.
Арта, скорбящий, Артхартхи, нуждающиеся, Джигьясу, любопытные, и Гьяни, ищущие знания. Праджапати Дакша, потерявший всех своих сыновей, пребывал в глубокой печали, и Нарада Муни решил этим воспользоваться, чтобы указать ему выход из темницы материального бытия. კომენტარები. თავის კომენტარებში ცხრილა ვიშვანათა ჩაკრავარტი თაკურა განმარტავს, რომ ნარადა მუნიმ სვაյանფუამანუს მთელ მოდგმას მიანიჭა გათავისუფლება პრიავრატადან და უტანაპადადან დაწყებული. მისი წყალობით გათავისუფლდა უტანაპადას შვილი თრუვა და იხსნა ანგარებით საქმიანობაზე ძლიერ მიჯაჭვული პრაჩნაბა ჰეცკი, მაგრამ პრაჯაპატი დაქშას გათავისუფლება კი ვერ შეძლო. ლექსში ნათქვამია, პრაჯაპატი დაქშა ხელმეორედ შეხვდა ნარადას, რომელიც თავად მევიდა მის გასათავისუფლებლად. სწორედ მისი მწუხარების ჟამს, ანუ მაშინ, როცა ასეთ მდგომარეობაში მყოფი კაცი ყველაზე მეტად ფაქტი იოგას მიმართავს ხოლმე. როგორც ფაგავად გიტაშია ნათქვამი 7:16, ერთგული მსახურებისადმი სწრაფოს 4 სახის ადამიანები ავლენენ. არტა, ტანჯულნი, ართართა, ხელმოკლენი, ჯიგიას უცნობის მოყვარენი და გიანი, სოდნის მფლობელი. პრაჯაპატი დაქშა იტანჯებოდა შვილების დაკარგვის გამო, ამიტომ ნარადამ გადაწყვიტა ესარგებლა ამ შემთხვევით, რომელსაც მისთვის ცოდნა მატერიალური ყოფილებების ტყვეობიდან გათავისუფლების შესახებ. კომენტარების დასასრული. Омагьянатимирандасья генанджана шалакая чакшурун милитам йена тасмай шри гураве намаха Шри Чайтанья мано биштам стхапитам йена бутале Сваям руба када махьям дадати сва падантикам Ванчакалпа тарубешча крипа синдубе эвача патитанам паванебьо Вайшнавебьо намо намаха Шри Кришна Чайтанья Прабху Нитянанда Шри Адвайта Гададхара Шивасади Гаура Бхактавринда Харе Кришна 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 Харе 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 Рама Рама Харе Харе Нама Ом Вишну Падая Кришна Прештая Бутале Шиматы Бхактивиданта с вами Ити Намине Намасте Сарасвати Деви Гауравани Прачариним Нирвишеша Шуньявади Паштятья Деша Тарине. Харе Кришна. Сегодня много преданных я вижу. Харе Кришна, დღეს ვხედავ მეორე ერთგული შეკრებილა. Чтобы собрать большую аудиторию, нужно просто уехать, видите, как все. დიდი აუდიტორია რომ Просто შეკრიბა, უბრალოდ უნდა წახვიდე, მარტივია ყველაფერი. сразу 16 человек მაშინვე вместо 5 или 7. მაშინვე 16 ადამიანი შემოვა 5-6-ის მაგივრად. Ну хорошо, сегодня мы будем о Нарада Муни говорить. დღეს ჩვენ ნარადა მუნიზე ვისაუბრებთ. Так, Нарада Муни. Как он здесь? Так. Милостивый. Милостивый взор. Тот, чей милостивый взор приносит благо каждому. Так он описывается. ვისი მოწყალე მზერაც საც ყველასთვის სიკეთე მოაქვს. А моха даршана. Тот, чей взор исполнен благодати. ვისი მზერაც სავსეა благодать, не знаю как. Благодати, ну то есть дающий благо. Мадлит, მადლს აძლევს ყველას. Это качество преданного. Качество преданного, что он несет благо всем. ეს არის ერთგულისთვისება, რომ ერთგულს ყველასთვის სიკეთე მოაქვს. Вопрос в том, что люди, поскольку люди не понимают, что такое благо, или не согласны с благом, поэтому реакции могут быть разные на преданного. მაგრამ რადგან ერთგულებს არ ესმით რა არის სიკეთე, შეიძლება ამ ერთგულზე სხვადასხვა რეაქციები ჰქონდეთ ამის მიხედვით. Вот. Но у преданного, какие бы ни были реакции людей, он всегда думает о том, чтобы принести им высшее благо. Не просто благо, а высшее благо. მაგრამ ერთგული იმის მიუხედავად თუ რა რეაქცია აქვს ადამიანებს, ყოველთვის ცდილობს რომ მათ უმაღლესი სიკეთე მოუტანოს. არა მხოლოდ სიკეთე, არამედ უმაღლესი სიკეთე.
И даже если сейчас кто-то по невежеству не понимает этого и обижается или гневается, то чистый преданный все равно не сильно об этом беспокоится, მაშინაც კი თუ ახლა ვინმეს წყინს, ბრაზდება, წმინდა ერთგული დიდად აღელავს ამის გამო. потому что он знает, что когда-то в будущем этот человек будет очень счастлив из-за того, что вот чистый преданный ему что-то сказал или что-то сделал. რადგან მან იცის, რომ ეს ერთგული მომავალში ბედნიერი იქნება, რადგან წმინდა ერთგულმა მას რაიმე უთხრა ან რაიმე გაუკეთა. И в этом суть проповеди. ამაშია ქადაგების არსი. Что такое проповедовать? Обычно мы под словом проповедь понимаем кому-то что-то рассказывать о Кришне. ჩვენ როგორც წესი სიტყვა ქადაგებას ვიგავთ ისე, რომ ვიღაცას რაღაც მოუყვეთ კრიშნას შესახებ. Все согласны, да? ყველათან ახმახართ? А я нет. მე არა. Проповедь– это не обязательно рассказывать о Кришне напрямую кому-то. ქადაგება სას არ არის აუცილებელი ვინმეს კრიშნაზე მოუყვე პირდაპირ. Иногда проповедь заключается в том, чтобы молчать. ზოგჯერ ქადაგება იმაში მდგომარეობს, რომ უბრალოდ გაჩვენდე. Иногда проповедь заключается в том, чтобы избегать кого-то. ზოგჯერ კი იმაში, რომ ვინმეს გაექცე. Мгм. В зависимости от того, кто перед преданным, эта проповедь будет проявляться по-разному. იმის მიხედვით თუ ვინ არის ერთგულის წინ, ქადაგება სხვადასხვაგვარად გამოვლინდება. Но в общем проповедь означает действовать так, чтобы приблизить вот этого конкретного человека к Кришне. მაგრამ საერთოდ ამჟე ქადაგება ნიშნავს იმას, რომ იმოქმედო ისე, რომ ეს კონკრეტული ადამიანი კრიშნასთან მიახლო. Иногда для этого нужно говорить, иногда для этого не нужно ничего говорить, иногда нужно что-то показать. ზოგჯერ ამისთვის საჭიროა ისაუბრო, ზოგჯერ საჭიროა რომ არაფერი თქვა Мгм. საერთოდ, ზოგჯერ საჭიროა რომ რაიმე აჩვენო. Обычно, будучи начинающими преданными, мы бросаемся сразу всем рассказывать о Кришне. როგორც წესი დამწყები ერთგულები, როდესაც ვართ ყოველთვის გავაბივართ, რომ ვინმეს კრიშნაზე მოუყვეთ. Я помню, Дарика мне прислала сообщение, и она делилась опытом своей проповеди. მახსოვს დარიკომ გამომიგზავნა შეტყობინება, ის მიზიარებდა თავისი ქადაგების გამოცდილებას. И там она где-то то ли в Дедубе, что ли, они распространяли, там Луку тоже там был. თუ აცდები დუბეში ავრცელებდნენ, ლუკაც იქ იყო. И вот она пыталась всем рассказать Кришне, даже батюшкам, которые там проходили, там пара батюшек православных проходила. ის ცდილობდა ყველასთვის კრიშნაზე მოეყოლა, მათ შორის მღვდლებისთვისაც კი რამდენიმე მღვდელმაც ჩამოიარა მართლმადიდებელმა. Но, к счастью, они оказались, так скажем, адекватными и терпеливыми. მაგრამ საბედნიეროდ მომთმენები და ადეკვატურები აღმოჩნდნენ ისინი. Вот. Но ее энтузиазм, он явно не нравился им и не вызывал каких-то позитивных эмоций. მაგრამ მისი ენთუზიაზმი არ მოსწონდათ მათ ნეგატიურ ემოციებს იწვევდა მათში. Или когда преданный начинает, пытается проповедовать своим родственникам, особенно родителям. ან ერთგული როდესაც ცდილობს უკადაგოს თავის ნათესავებს, განსაკუთრებით მშობლებს. В результате проповеди люди только либо испытывают больше возбуждения, либо беспокойства, либо гнева. ქადაგების შედეგად ადამიანები ან გაბრაზებას განიცდიან, ან უფრო მეტად გაგიჟდებიან, აღელდებიან. Поэтому не всем и не все про Кришну нужно рассказывать, да? ამიტომაც ყველას და ყველაფერი არ უნდა მოუყვეთ კრიშნაზე. Иногда начинающий преданный сразу пытается рассказывать другим людям там о каких-то очень возвышенных вещах из 10-й песни. ზოგჯერ დამწყები ერთგული ცდილობს რომ სხვებს მოუყვეს ამაღლებულ რაღაცებზე, ძალიან ამაღლებულ რაღაცებზე მე-10 სიმღერიდან. Но даже если они будут рассказывать процесс творения, этого хватит, чтобы у людей, как говорится, как это говорится-то, в общем, поехала крыша.
მაგრამ თუნდაც შექმნის პროცესი აღუწერონ, ესეც საკმარისია, რომ თავი აეხადოთ მსმენელებს. Хотя вы сами можете быть вдохновлены, как из пупка горбатокаша и вишны вырастает лотос, на котором рождается человек с четырьмя головами. შეიძლება თქვენ თვითონ გამხნევებული იყოთ, როგორ იზრდება გარბოდაკაშაია ვიშნუს ჭიპიდან ლოტოსი, სადაც იბადება ოთხთავიანი ადამიანი. Но люди не готовые для этого слушать, они могут подумать, чего он курил. მაგრამ ხალხი არ არის მზად ამის მოსასმენად, შეიძლება მათი ფიქრონ რა მოწია. ნუ Поэтому проповедь означает не только огромное желание поделиться своей радостью по поводу сознания Кришны, ამიტომაც გადაგება ნიშნავს არა მხოლოდ დიდ სურვილს, რომ შენი სიხარული გაუზიარო კრიშნას ცნობიერების, но и еще умение и способность делать это правильно, учитывая, кто перед нами, какая обстановка, какое время. არამედ სოდნა და უნარი, რომ ეს სწორად გააკეთო იმის გათვალისწინებით, თუ ვინ არის ჩვენ წინ, რა მდგომარეობაა და რა დროა. Вот. И поэтому, а, конечно, самое главное желание поделиться Кришной, бесспорно. რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი სურვილია, რომ კრიშნა გააზიარო. И в конце концов, если у человека есть такое искреннее желание, то со временем он научится. და საბოლოოდ თუ ადამიანს აქვს ასეთი გულწრფელი სურვილი, დროთა განმავლობაში ის ისწავლის. Но чтобы это время было минимальным, то есть чтобы мы научились это делать быстрее и избежали шишек на своей голове и на голове других людей в результате проповеди. მაგრამ ეს რომ მალე ვისწავლოთ და დიდი დრო არ დასჭირდეს ამას და გავექცეთ, ასე ვთქვათ, კოპიჭებს ჩვენს თავზე და სხვა ადამიანების თავზე. Ну, нужно учиться на примере тех, кто уже более опытен в этом. უნდა ვისწავლოთ მათ მაგალითზე, ვინც უფრო გამოცდილია ამ საქმეში. И в особенности, конечно, таких личностей, как Нарада Муни. და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ისეთი პიროვნებისგან, როგორიც არის ნარადა მუნი. В Шримад Бхагаватам очень много примеров того, как проповедует Нарада Муни. შემად ფაგავატამში ძალიან ბევრი მაგალითია თუ იმის შესახებ, თუ როგორ გადაგებს ნარადა მუნი. И он всегда это делает по-разному и всегда удачно. ის ყოველთვის სხვადასხვაგვარად გადაგებს და ყოველთვის წარმატებულად. В частности, вот в этой главе описывается, как он проповедовал сыновьям Дакши. მაგალითად, ამ თავში აღწერილია, როგორ გადაგებდა ის დაქშას ვაჟებთან. И видим, что он не говорил очень много. ჩვენ ხედავთ, რომ ის ძალიან ბევრს არ საუბრობდა. Не в первом случае с Савалашем он много не говорил, там пять или шесть предложений он произнес. პირველ შემთხვევაში ჰარიაშვებთან ის ბევრს არ საუბრობდა, 5-6 წინადადება წარმოთქვა. Результат был мгновенный, да, сразу же все. Они решили предаться Господу, принять саньясу. მან მაშინვე გადაწყვიტეს, რომ უფალს მიედნონ და სანიესა მიიღონ. А с Савалашвами было даже еще быстрее. სავალოშებთან კი კიდევ უფრო სწრაფად მოხდა. Всего 2 стиха здесь описывается, как он проповедовал им. აქ უბრალოდ ორი ლექსია აღწერილი, მხოლოდ ორი ლექსია აღწერილი, როგორ უხადა მათ. То есть он не рассказывал им всю нашу философию, практику, он просто сказал, что если вы любите своих старших братьев, вы должны стать такими же. მას ის არ უყვებოდა ფილოსოფიას, ჩვენს ფილოსოფიას, პრაქტიკას, მან უბრალოდ უთხრა, რომ თუ გიყვართ თქვენი ძმები და თქვენი ძმებისნაირი გზას მიყვეთ. М. И это высший добродетель следовать за своими старшими братьями. და ეს არის საუკეთესო თვისება, როდესაც მიყვები შენს უფროს ძმებს. То есть он хотел показать 2 вещи. Говорю, вам же нравится, ваши братья старшие, вы же очень их цените, уважаете. ანუ ორი რამ უნდა დაეთქვა, თქვენ ხომ მოგწონთ თქვენი უფროსი ძმები, თქვენ მათ აფასებთ, პატივს სცემთ. И вторая вещь, говорит, он хотел подтвердить, да, и вот согласно законам Бога, Писаниям, это правильная эмоция, поэтому следуйте ей. და მეორე რაც უთხრა, წმინდა წერილების და ღმერთის შესაბამისად ეს კარგი თვისება, ამიტომაც მიყევით მათ. И те сразу все поняли.
და მათ მაშინვე ყველაფერს მიხვდნენ. М. То есть поскольку они были очень квалифицированными, то есть они были уже готовы, готовы к принятию რადგან сознания Кришны. რადგან ისინი ძალიან კვალიფიცირებულები იყვნენ და მზად იყვნენ კრიშნას ცნობიერების მისაღებად. Мгм. М. М. То есть не нужно было много говорить, не было смысла никакого. ბევრი საუბარი არ იყო საჭირო, არანაირი აზრი არ ჰქონდა ამას. Говорится, краткость сестра таланта, ნათქვამია რომ მოკლე როდესაც საუბრობ ეს არის ნიჭის და поэтому мудрецы раньше они любили изъясняться сутрами, то есть краткими, емкими смысловыми выражениями. ამიტომაც ბრძენებს ადრე უყვარდათ სუტრებით საუბარი მოკლე საუბრები. И чем меньше им слов требовалось, тем они себя более счастливыми ощущали. და რაც უფრო ნაკლები სიტყვა სჭირდებოდათ, მათ უფრო ბედნიერებად თვლიდნენ თავს. Ну, этих слов было мало, но в них зато была такая сила. სიტყვები ცოტა იყო, მაგრამ მათში ძალიან ბევრი ძალა იყო. М, Что эти слова меняли жизни людей сразу же, прямо на месте. ეს სიტყვები რეალურად ადამიანთა ცხოვრებას მაშინვე ცვლიდა. Сейчас Кали-Юга, ახლა сейчас это практически не работает, ახლა კალიუგაა და ეს პრაქტიკულად აღარ მუშაობს. поэтому сейчас людям нужно выслушать 1108 лекций, და ახლა проч- ახლა ადამიანებს სჭირდებათ რომ მოისმინონ 1008 ლექციები. нужно читать вот такие вот книги, прочитать много книг. აი ესეთი წიგნები უნდა წაიკითხო. И потом человек задумается, о, может быть, действительно нужно предаться или встать на этот путь предания. შემდეგ ადამიანი უფიქრდება, იქნებ მართლა უნდა დავადგე ამ მინდობის გზას. То есть выслушать там целую бхакта-программ, бхакти-шастры пройти. უნდა მოისმინო მთელი ფაქტა პროგრამა, ფაქტი შასტრები გაიარო. Мгм. Потому что наш разум очень слабый, очень загрязненный сейчас. რადგან ჩვენი გონება ახლა ძალიან სუსტი და დაბინძურებულია. И на самом деле вот этот процесс созревания решения предаться, და სინამდვილეში ეს პროცესი, რომ მომწიფდეს ეს მინდობის გადაწყვეტილება, он происходит не столько благодаря усвоению какой-то информации из духовных писаний, ის არ ხდება უბრალოდ სულიერი წერილებიდან გარკვეული ინფორმაციების შეწოვით. а в основном благодаря общению с преданными и соприкосновению с шастрами. არამედ ძირითადად ერთგულებთან ურთიერთობით და შასტრებთან შეხებისას. В процессе этого образования или обучения, которое происходит вот в процессе этого образования или обучения. ანუ ამ განათლების პროცესში რაც ხდება. Вот. Так, Нарада Муни, он показывает удивительный пример, как проповедовать. აქ ნარადამუნი საოცარ магალითს გვაჩვენებს იმისას, თუ როგორ უნდა იქადაგო. И он очень успешен. То есть здесь в комментарии к Шрила Прабхупада говорит, что он освободил весь род Сваямбхува Ману, ну, можно сказать, почти весь род Сваямбхува Ману, აქ კომენტარებში შრილა პრაბჰუპადა ამბობს, რომ მან თითქმის მთელი საგვარეულო სვაიმფუამანუსი გაათავისუფლა. потому что Дакша он не смог освободить. რადგან დაქშა ვერ გათავისუფლდა, ვერ შეძლო დაქშას То есть გათავისუფლება. даже Нарада Муни не смог сделать его преданным, და настоящим. ნარადამუნი მათ კი ვერ შეძლო ის ნამდვილად ერთგულად ექცია. Ну, может быть, там еще был Махарадж Агнитхра, сын Приаврата Махараджа. Там тоже говорится, что он попал в рай. მაჰარაჯა На Петрилоку, აგნითარაც вернее. მაჰარაჯა აგნითარაც შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში ისიც უნდა თქვამია, რომ ისიც ვერ მოხდა სამოთხეში, ის ვერ მოხდა პეტრილოკას. Ну, конечно, особо тяжелый случай это Дакша. მაგრამ რა თქმა უნდა განსაკუთრებულად მძიმე შემთხვევა დაქშა. Читань Чандра Прабhu уже описывала, что это очень удивительная личность. ჩაიტანია ჩანდრა პრაბჰუ აღწერა, რომ ეს ძალიან საოცარი ადამიანია, პიროვნებაა. С одной стороны, он способен совершать аскезы в течение скольки там 5 или 6 манвантар.
ერთის მხრივ მას შეუძლია 5-6 მანვანტარა ასკეზები შეასრულოს. То есть супер благочестивая личность. სუპერ კეთილშობილური ადამიანია. С другой стороны, даже общение с Господом, когда он является с Нарада Муни, оно не меняет его сердце მეორე по-настоящему. მეორე მხრივ კი უფალთან ურთიერთობაც კი და ნარადამუნისთან ურთიერთობაც კი არ ცვლის მის გულს რეალურად. Могут быть разные причины, но самое очевидное– это последствия прошлых вайшнава-аппаратах, ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს, მაგრამ ყველაზე ნათელი მიზეზია წარსული ვაიშნავა აპარატების შედეგები, которые делают человека невосприимчивым к посланию чистой преданности. რაც ადამიანს ხდის ისეთ ატაკცევს, რომ ვერ იღებს ის წმინდა ერთგულის გზავნილს. Это если сравнивать с библейским сюжетом, это все равно, что кидать семена на каменную почву, да? ბიბლიურ სიუჟეტს რომ შევადაროთ, ეს იგივეა, რომ მარცვლები ქვის ნიადაგზე ვისროლოთ. То есть ничего, семена чистой бхакти имеется в виду, ничего все равно не вырастет. წმინდა ფაქტის მარცვლები იგულისხმება, მაინც არაფერი ამოვა იქ. Но все равно მაგრამ Нарада მაინც Муни, ნარადამუნი он все равно пытался и пытается спасти Дакшу также. ნარადამუნი მაინც ცდილობდა და ცდილობს დაქშეს გადარჩენას. Хотя наверняка, хотя в комментарии Шилпрапада пишет, что он отправился к Дакше, чтобы воспользоваться его горем и попытаться что-то ему объяснить или вдохновить его. შილაპრაბჰუპადა იმის მიუხედავად, რომ შილაპრაბჰუპადა წერს, რომ ის მივიდა დაქშესთან გაემგზავრა, იმიტომ რომ მისი, ასე ვთქვათ, დარდით გამოეყენებინა და შეეცადა რომ გაემხნევებინა ის. И нельзя сказать, что Нарда не понимал, какова будет реакция. ვერ ვიტყვით, რომ ნარადას არ ესმოდა რა რეაქცია ექნებოდა დაქშეს. Ну, даже если он не видел это явно, но он вполне мог предположить, какова будет реакция, ნათლად თუ არ ხედავდა, შეიძლება სულად შეიძლება ევარაუდო მაინც რა რეაქცია ექნებოდა დაქშეს. что его поход к Дакше, он же ему сам эту новость и принес. რომ თვითონ მიუტანა ეს ამბავი. Вошел счастливый и сказал: знаешь, Дакша, и младшие твои сыновья стали чистыми преданными. Джай Харибол. ბედნიერი მივიდა და უთხრა, იცი დაქშე, შენი უმცროსი ვაჟებიც კი წმინდა ერთგულები გახდნენ, ჯაი ჰარიბოლ. Как будто он не мог предположить, какая будет физиономия у Дакши при этом, да? თითქოს ვერ ივარაუდებდა რა ფიზიონომია ექნებოდა დაქშეს ამ დროს. Как сожмутся его кулаки и покраснеют глаза. როგორ მოუჭერდა მუშტებს ხელს და თვალები გაუწითელდებოდა. И как он начнет потом говорить, брызгая слюной. და როგორ დაიწყებდა საუბარს დორბლების ყრით. На самом деле можно было подумать, что Нарда явно ошибся. Он შეიძლება ვიფიქროთ, რომ ნარადა შეცდა. Почему ошибся? Потому что не нужно с человеком общаться, что это общение спровоцирует его на оскорбление. რატომ შეცდა? რადგან არ უნდა კონდეს ურთიერთობა ადამიანთან, ისე თუ ეს ურთიერთობა მასში პროვოცირებას მოახდენს შეურაცხყოფაზე. И одно из качеств Мадхьяма Адхикари как раз он знает, как с кем общаться. ერთ-ერთი თვისება მათემატიკარის უსტად ის არის, რომ ის ვისთან როგორ ისაუბროს. Поэтому только Мадхьяма Адхикари может там по-настоящему проповедовать. ამიტომაც მხოლოდ მათემატიკარის შეუძლია ნამდვილი ქადაგება. Или Уттама Адхикари, который, так скажем, одевает очки Мадхьяма Адхикари, который принимает видение Мадхьяма Адхикари. ანუ მათემატიკარის, რომელიც იკეთებს მათემატიკარის სათვალეს, ანუ იღებს მათემატიკარის ხედვას. Это означает, что он начинает различать людей. ანუ ეს ნიშნავს, რომ ის იწყებს ადამიანთა განსხვავებას. Потому что обычно Уттама Адхикари в чистом виде он не различает людей, там демоны, праведники, там полубоги, преданные, все преданные, да, и все замечательные.
რადგან როგორც წესი უთამათი კარი არ განასხვავებს ადამიანებს, ნახევარმოერთები, დემონები, ყველა ერთგულები არიან და ყველა მაგრები არიან. Но Мадхьямадхи Кария различает, чтобы знать, как с кем общаться. მაგრამ მათი კარი განასხვავებს, რომ იცოდეს ვისთან როგორი ურთიერთობა ჰქონდეს. И Нарада, конечно, различал და ნარადა რა თქმა უნდა განსხვავებდა и строил свое общение со всеми по-разному. და თავის ურთიერთობას ყველასთან სხვადასხვაგვარად აწარმოებდა. И Мадхьямадхи Кария, они избегают очень завистливых людей, которые склонны совершать оскорбления. და მათი კარები გაურბიან ძალიან შურიან ადამიანებს, რომლებიც მიდრეკილნი არიან შეურაცხყოფების ჩადენისკენ. Почему же Нарада Муни тогда пришел к Дакше и спровоцировал его на эту ругань и проклятие? და მას რატომ მივიდა ნარადა მუნი დაქშასთან და მოახდინა მისი პროვოცირება, რომ მას გაელანძღა? Ну, очевидно, это связано с тем, что он понимал, даже если Дакша сейчас не примет моих наставлений и только разгневается, რადგან მას ესმოდა, რომ დაქშა თუნდაც არ მიიღოს მან ჩემი დარიგებები და მხოლოდ გაბრაზდეს, он может сразу выплеснуть этот гнев, этот яд и не носить его с собой там еще 5 манвантар. მას შეიძლება რომ ეს ბრაზი მაშინვე გამოიღოს, რაც საწუხებს და არატაროს ეს 5 მანვანტარა. Например, если вы съели отравленную пищу, то лучше вызвать, то лучше сделать промывание желудка как можно скорее, да? მაგალითად, თუ შხამიანი საწმელი შეჭამა ჯობია კუჭი, რაც შეიძლება მალე გამოირეცხო. То есть выпить водички и сунуть 2 пальца в горло. წყალი და ლიო და ორი თითი ჩაიყო ყელში. М, Чем носить это, чем ждать, пока она пройдет там через все эти кишечники там и все так далее, и в конце концов как-то выйдет. Это гораздо более мучительно и опасно. ვიდრე დაელოდო როდის წავა თავისი გზით და ძალიან ბევრად უფრო მეტად დაიტანჯებიან, სან მას რომ ელოდო რომ თავისით გამოვიდეს. Поэтому, очевидно, Нарда дал ему возможность сразу излить весь этот свой яд, чтобы потом он хоть немного успокоился и не думал об этом постоянно. ამიტომ მას ნათელია რომ ნარადამ საშუალება მისცა მას ეს თავისი შხამი გადმოენთხია მაშინ რომ მუდმივად არ ეფიქრა ამაზე. То есть не отравлял постоянно свое сознание в течение многих и многих лет этими мыслями, эмоциями. რომ მრავალი წელი არ მოეწამლა თავის ცნობიერება ამ ფიქრებითა და ემოციებით. Так действовал Нарада Муни. ასე მოქმედებდა ნარადამ. Давайте вспомним еще, как Нарада Муни и другие преданные проповедовали в зависимости от того, кто перед ним. მოდი გავიხსენოთ როგორ ქადაგებდა ნარადამუნი და სხვა ერთგულები იმის მიხედვით თუ ვინ იყო მის წინაშე. Чтобы проповедовать, нужно понимать несколько вещей. То есть много нужно чего понимать, но есть несколько основных. რომ იქადაგო რამდენიმე რამე უნდა გესმოდეს, ბევრი რამე, მაგრამ არის რამდენიმე ძირითადი. Нужно, во-первых, осознавать свою способность, свою квалификацию. პირველ რიგში უნდა გავაცნობიეროთ ჩვენი კვალიფიკაცია, ჩვენი შესაძლებლობა. Например, если вы водитель мотоцикла, можете на мотоцикле ездить. მაგალითად, თუ მოტოციკლის მძღოლი ხართ, შეგიძლიათ მოტოციკლი ატაროთ. Это не значит, что вы можете управлять там паровозом. ეს არ ნიშნავს, რომ პარავოზ როგორ არის? Паровоз. Паровоз. Кто-то подскажите, что такое паровоз? Электро... ორთქმავალი. Электровоз. ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ ორთქმავალი სტარიბად შეგიძლიათ. Или тем более самолетом. მით უმეტეს თვითმფრინავს. Не стоит садиться за штурвал самолета, если вы умеете только мотоциклом управлять. თვითმფრინავის штурვალზე თან უნდა დაჯდოთ, თუ მხოლოდ მოტოციკლის მართვა შეგიძლიათ. Вот. Нужно на мотоцикле ездить, это ваша квалификация. მოტოციკლი უნდა ატაროთ, ეს არის თქვენი კვალიფიკაცია. То есть мы должны понимать, кому мы можем проповедовать, а кому нам не стоит, и в каких обстоятельствах, да? ანუ ჩვენ უნდა გვესმოდეს, ვის უნდა ვუქადაგოთ და ვისთან არ ღირს ქადაგება, რა შემთხვევებში და სიტუაციებში. А второе, что нужно осознавать, то нужно понимать того или тех, к кому мы обращаемся с проповедью.
მეორე რაც უნდა გავაცნობიეროთ, უნდა გვესმოდეს ვის ვუქადაგებთ. Понимать это означает понимать их уровень сознания, и что самое важное, понимать, к чему они привязаны. გვესმოდეს ნიშნავს, რომ გვესმოდეს მათი ცნობიერების მდგომარეობა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის რისკენ არიან მიჯაჭვულები, რაზე არიან მიჯაჭვულები. Потому что все проповеднические методики, по большому счету, они сводятся к двум, რადგან საერთო ჯამში ყველა სამქადაგებლო მეთოდიკები ორამდე დადის. к двум широким категориям. ორ ფართე კატეგორიამდე. И первая категория заключается в том, чтобы, зная самые сильные привязанности человека, показать ему, как он может их соединить с сознанием Кришны. პირველი არის ის, როდესაც ჩვენ ვიცით ადამიანის ყველაზე ძლიერი მიჯაჭვულობები და ვანახოთ, როგორ დაუკავშიროს ის კრიშნას ცნობიერებას. То есть связать привязанность этого человека с сознанием Кришны, чтобы, ანუ чтобы они могли очиститься со временем. ანუ დააკავშიროს ამ ადამიანმა მიჯაჭვულობა კრიშნას ცნობიერებას თან, რათა შეძლონ ამ მიჯაჭვულობებმა განწმენდა დროთა განმავლობაში. И второй способ– это разрубить их. Но он более сложный, он требует большой квалификации и опыта проповедника. მეორე საშუალება კი არის მათი გადაჭრა, მაგრამ ეს უფრო რთულია და დიდ კვალიფიკაციას მოითხოვს მხატაგებლისგან. Вот и сейчас мы можем вспомнить несколько историй, как все это работает. შეგვიძლია განვიხსენოთ რამდენიმე ისტორია, როგორ მუშაობს ეს ყველაფერი. Прямо с первой песни Шримад Бхагаватам Нарада начинает проповедовать. Шримад Бхагаватам ის პირველი სიმღერიდან ნარადა უკვე იწყებს ქადაგებას. И кто является первым объектом его проповеди? და в ვინ Шримад არის Бхагаватам? მისი ქადაგების პირველი ობიექტი შრიმად ბჰაგავატამში? Кто? Это вопрос. Вьясадева. Да. Шрила Вьясадева. შრილა ვიასადევა. М. И Нарада Муни очень интересно начинает проповедь. ნარადა მუნი ძალიან საინტერესოდ იწყებს ქადაგებას. Он прям, во-первых, он почувствовал, что вот сейчас нужно хороший момент, чтобы донести что-то до Вьясадева. პირველ რიგში მან იგრძნო, რომ ახლა საკარგი მომენტია, რომ ვიასადევამდე რაღაც მივიტანო. И Вьясадева там сидел, переживал, немного скорбел. ვიასადევა იქ იჯდა, ცოტა მდარდიანი იყო, განიცდიდა. И тут появляется Нарада Муни с такой улыбкой, და იქ ნარადა счастливой. მუნი ასეთი ბედნიერი ღიმილით მიდის. То есть он хочет ему прям сразу показать, вот смотри, какой контраст между тобой и мной. მას უნდა მაშინ ვიაჩვენოს, შეხედე რა контрастია შენსა და ჩემს შორის. И как ты думаешь, почему такой контраст, да? Как და бы როგორ ფიქრობ, რატომ არის ასეთი კონტრასტი? И потом он, обменявшись учтивостями, такими вежливыми фразами, და შემდეგ, როდესაც ესაუბრეს, ასე ვთქვათ, რბილი თავაზიანი სიტყვებით ერთმანეთს, он говорит ему, ну что, Шрила Вьясадева, удовлетворен ли ты, отождествляя себя с телом и умом, как с объектами самопознания? და შემდეგ უთხრა, რა უიასადება კმაყოფილი ხარ, როდესაც შენს თავს აიგივებს ხეულთან და ჭკუასთან. То есть он сразу ему дал понять, что ты, пе- переводя и пишая, в общем, как это сказать, эти веды комментируя, ты слишком увлекся этими материальными отождествлениями, этой карма-канда и прочим. და ამით გააგებინა, რომ როდესაც ვედებს აკომენტირებდი და წერდი, ძალიან მიზდია მატერიალური გაიგივებით, კარმა კანდეთი და ასე შემდეგ. И, в принципе, все, в Ясадеве достаточно это было услышать, потому что он сам догадывался, но он хотел получить подтверждение. მიუხედავად საკმარისი იყო ამის მოსმენა, რადგან ეს ესედაც ხვდებოდა და უბრალოდ დასტურის მოსმენას ელოდა. Просто увидев Нарду и услышав от него пару предложений, он опять преисполнился энтузиазма, უბრალოდ засиял. უბრალოდ ნარადა როდესაც დაინახა და მოისმინა, მაშინვე ენთუზიაზმით აივსო და გაანათა Да, и написал Шримад Бхагаватам. და დაწერა შრიმად ბჰაგავატამ. Мгм. И дальше Нарада много кому проповедовал, кому он еще проповедовал. შემდეგ ნარადა ბევრ ვინმეს უქადაგა, კიდევ ვის უქადაგა ნარადა. Друви, да? თრუას ხომ?
то был другой случай. ეს სხვა შემთხვევა იყო. И он не как в Ясадеве проповедовал. არა ისე როგორც უიასდევას უქადაგა. То есть мы знаем, он встретил Друву в лесу, когда тот под влиянием гнева и желания отомстить и всем показать, он шел в лес. ჩვენ ვიცით რომ თრუვა გაბრაზებული რომ ყველას ანახოს გაბრაზებული იყო ყველა და მიდიოდა ტყეში. И Нарда, в общем, сначала начал ему говорить, ну, что ты кипятишься, ты еще ребенок. ჯერ ნარა დაეუბნებოდა რას ადუღებულ ხარ, ჯერ ბავშვი ხარ. Потом начал говорить, не стоит так близко к сердцу принимать все эти три волнения этого мира, нужно быть терпеливым, беспристрастным, тогда, в общем, меньше будет проблем. არის სულთან ახლო მიიტანო ამ სამყაროს ეს ღელვები უბრალოდ მომთმენი უნდა იყო მიუკერძოებელი. Но Друва он сказал, я кшатри, о чем ты говоришь, Нарада? მაგრამ თუ რა თქვა მე ქშატრია ვარ, რაზე საუბრობ ნარადო? И мне сейчас очень больно, твои наставления нехорошие, конечно, да, но не для меня. მე ახლა ძალიან მტკივა, შენი დარიგებები კარგია, მაგრამ ჩემთვის არ არის, მე ვერ მივიღებ. Поэтому дай мне что-то, вот, что соответствует моему настроению, а иначе давай просто разойдемся, как в море корабли. ამიტომაც მომეც ესეთი რაც შეესაბამება ჩემს განწყობას და შემდეგ უბრალოდ წავალთ დავჩვენ ჩვენ გზაზე. Опять же, нельзя сказать, что Нарада не знал, что Друве нужно с самого начала говорить. ჩვენ ვერ ვეტყვით რომ ნარადამ არ იცოდა რა უნდა ეთქვა დასაწყისში თრუვასთვის. Но это было, так сказать, своего рода такая лила. მაგრამ ეს გარკვეული ლილა იყო. Потому что иногда, чтобы перейти к тому, что нужно, нужно что-то другое сказать. რადგან როდესაც გადავიდე სანამ გადაყვალ იქამდე რაც უნდა თქვა, სხვა რამე უნდა თქვა. Ну и также он сказал это, потому что, обращаясь к Друве, он понимал, что многие будут слушать и читать, и будут другие люди, ასევე которым მან будут актуальны как раз его первые наставления. ასევე მან თრუვას იმიტომ უთხრა რომ ფიქრობდა რომ სხვა ადამიანებიც იქნებოდნენ ვინც ამას გაიგებდა, წაიკითხავდა და სხვაებიც მიიღებდნენ აქედან დარიგებას. И вот в случае с Друвой, он как раз связал это сильные материальные амбиции и желания Друвы с преданным служением. აი თრუვას შემთხვევაში უკვე თრუვას ძლიერი ამბიციები მატერიალური და უკავშირა ერთგულს ამსახურს. Дал ему процесс поклонения Господу მან მისცა ღმერთისადმი თაყვანისცემის პროცესი მას, для того, чтобы Друва мог исполнить свои желания и очиститься в конце концов. რათა თრუვას შეეძლებოდა თავის სურვილების განცმენდა და საბოლოოდ გათავისუფლება. И так и произошло, мы знаем, да? და ასე მოხდა ჩვენ ვიცით ეს. Также Дакша проповедовал Махараджа Читракету. ასევე დაქშა უქადაგებდა მაჰარაჯა ჩიტრაკეტუს. Читракету, у которого родился долгожданный сын. რომელსაც ეყოლა ვაჟი, რომელსაც დიდხანს ელოდა მას. И он души в нем не чаял и был счастлив до невозможности. და ის ძალიან ბედნიერი იყო, როდესაც მას ვაჟი ეყოლა. И потом этот сын оставил тело. შემდეგ კი ამ ბავშვმა დატოვა სხეული. И Читракету он просто потерял разум полностью, он чуть с ума не сошел. ჩიტრაკეტომ კი გონება დაკარგა, მთლიანად თითქმის გაგიჟდა. То есть так сильные привязанности материальные. ასე მატერიალური, როდესაც ძლიერი მიჯაჭვულობა გვაქვს მატერიალური. Любая материальная привязанность заканчивается страданием. ნებისმიერი მატერიალური მიჯაჭვულობა თავრდება ტანჯვით. И чем сильнее привязанность, тем сильнее будут страдания. რაც უფრო ძლიერია მიჯაჭვულობა, მით უფრო ძლიერი იქნება, იგივენაირად ძლიერი იქნება ტანჯვა. И тут уже Нарада Муни, когда он пришел во второй раз к Читракету, და აქ უკვე როდესაც მეორედ მივიდა ნარადამუნი ჩიტრაკეტუსთან, вернее, они вместе с Ангирой Муни пришли второй раз, უпростորად ანგირამუნისთან ერთად როდესაც მივიდნენ მეორედ, потому что в первый раз только один Ангира Муни пришел რადგან პირველ ჯერზე მხოლოდ ანგირამუნი მივიდა и дал Читракету благословение на рождение сына. და ჩიტრაკეტუს მისცა წყალობა შვილის დაბადებაზე. Теперь Ангира Муни захватил с собой также Нарада Муни, ახლა ანგირამუნი თავისთან ნარადამუნიც წაიყვანა, потому что он понимал, что ситуация сложная, может быть, мне не хватить
мое бхакти или шакти, чтобы помочь читракету. რადგან მას ესმოდა, რომ სიტუაცია რთული იყო და შეიძლება ჩემი ფაქტი ან შაქტი არ მეყოს, რომ ჭიტრაკეტოს დავეხმარო. И Нарада Муни, что он сделал? ნარადამუნიმ რა გააკეთა? Он на самом деле, как некоторые ачарьи описывают, он вселился в этого умершего ребенка, который как бы воскрес. სინამდვილეში ის ნარადამუნი როგორც ზოგიერთი თეატრია წერს შესახლდა ამ მკვდარ ბავშვის სხეულში, თითქოს გაცოცხლდა ეს ბავშვი. То есть он воскрес и посмотрел вокруг на всех холодным взглядом, особенно на читракету со своей мамой, так сказать. და ყველას ცივი თვალით შეხედა განსაკუთრებით ჭიტრაკეტოს და დედამისს. Нарада Муни, как бы обращаясь к нему, сказал: ну вот, родители страдают, ты чего же шел-то? Они же посмотри на своих родителей, на папу, на маму. ნარადამუნი მიმართა მას, შეხედა შენი მშობლები ასე იტანჯებიან, შეხედა შენ მამას ან დედას. Этот ребенок, он посмотрел и сказал: эти что ли папа и мама? ბავშვმა შეხედა და უთხრა, ეს დედა და მამა? Да сколько у меня их было в прошлых жизнях, уже надоели мне эти папы и мамы. რამდენი დედა და მამა მყავდა წინა ცხოვრებებიდან, უკვე აღარ შემიძლია ამდენი დედა და მამით. Да, то есть, и, в общем, он проявил полное отсутствие каких-то теплых чувств и эмоций к ანუ მან Читракету и к его царице. გამოავლინა სრული არ ქონა გარკვეული გრძნობების ან ემოციების ჭიტრაკეტოს და დედამისის მიმართ. Еще вдобавок Нардаму не раскрыл его. На самом деле, это сын, это твой враг родился из прошлой жизни, чтобы сделать тебе больно. სინამდვილეში გაუხსნა ნარადამუნი, რომ სინამდვილეში ეს შენი ვაჟი წინა ცხოვრებიდან დაიბადა სპეციალურად შენთან, რომ შენ გატკინოს, შენი მტერი იყო ის სინამდვილეში. И здесь уже осуществился второй сценарий, когда просто Нарада разрубил эту привязанность, აქ უკვე იყო მეორე სცენარი, როდესაც ნარადამ უბრალოდ გადაჭრა ეს მიჯაჭვულობა. проповедуя Читракету через этого умершего сына. როდესაც ქადაგებდა ჭიტრაკეტოსთვის თავისი მკვდარი ვაჟის მეშვეობით. Мгм. Вот, еще много кому проповедовал Нараду Муни. Но можно еще вспомнить. Мгм. კიდევ ბევრი ვინმეს ქადაგა ნარადამუნი, შეიძლება ასევე გავიხსენოთ, Как проповедовали другие преданные, например, Видура, да? როგორ ქადაგებდნენ სხვა ერთგულები, მაგალითად ვიდურა. Прямо в первой песне описывается, как он проповедовал Дритараштри. ზუსტად პირველ სიმღერაში აღწერილი, როგორ ქადაგებდა ის ტრიტარაშტრას. Когда уже после битвы на Курукшетре он вернулся, როდესაც კურუქშეტრას ბრძოლის შემდეგ ის დაბრუნდა, в основном ради Дритараштры. ძირითადად ტრიტარაშტრას გამო. Потому что проповедовать пандавам Юдхиштхири Махараджа, ну, не было никакой необходимости. რადგან დიდად ვიზოშტირა მაჰარაჯისთვის და პანდავებისთვის ქადაგების საჭიროება არ იყო. Они были преданными, они были готовы все быстро оставить, что еще რადგან оставалось среди материальных обязанностей и привязанностей. რადგან ისინი მზად იყვნენ ყველაფერი დაეტოვათ თუ რამე შემორჩენოდათ მატერიალური მოვალეობებში და მირაჭულობებში. Но Дритараштра, он, конечно, очень сильно врос в эти свои материальные привязанности. მაგრამ ტრიტარაშტრა, რა თქმა უნდა, ძალიან შეფორცდა, ასე ვთქვათ, ამ თავის მატერიალურ მირაჭულობებში. Вот, и поэтому он начал ему сразу говорить, что посмотри, время-то, вечное время приближается уже. ამიტომაც მან მაშინ მეუთხრა, შეხედე, მარადიული დრო გვიახლოვდება უკვე. И скоро ты должен будешь расстаться с жизнью и со всем остальным, с богатством, почетом, с властью. მალე შენ მოგიწევს სიცოცხლის დაკარგვა და ყველაფერი დანარჩენის სიმდიდრის, პატივისცემის, ძალაუფლების. И Дритараштра слушал, но Видура по его глазам понял, что до него еще не доходит. ტრიტარაშტრა ისმენდა, მაგრამ ვიდურამ მისი თვალებით მიხვდა, რომ მას ვერ ესმის მაინც ბოლომდე. Ну, потому что, наверное, Дритараштра думал, ну вот когда еще ближе это время придет, тогда я об этом и подумаю. А сейчас вроде пока нормально все. რადგან ტრიტარაშტრა ფიქრობდა, როდესაც ეს დრო უფრო ახლო მომიახლოვდება, მაშინ ვიფიქრებ, ახლა ნორმალურად მაქვს ყველაფერი. Думаешь, что вот, ну, пока еще там 54 года, ну, конечно, там есть всякие там геморрои, недомогания, но как-то еще можно выживать, еще. Еще მაგალითად, можно как-то наслаждаться хорошим просадом. 54 წლის ხარ, რაღაცეები გიჭირს, მაგრამ ჯერ მაინც შეგიძლია ისიამოვნო კარგი პრასადით. Вот, хорошие абрикосы приносят
კარგი Лука и Дарика еще как-то можно наслаждаться. კარგი გარგარი მოაქვთ ლუკას და დარიკოს რამე სიამოვნება გექნება Ну ამისგან. вот, лет через 10 уже можно подумать, как можно предаться. 10 წლის შემდეგ შეიძლება იფიქრო, როგორ შეიძლება მიენდოს. Поэтому это не сработало. ამიტომაც ამან არ იმუშავა. Поэтому Видура пошел дальше. ამიტომაც ვიდურა კიდევ შორს წავიდა. Он сказал, вот твой отец, брат, доброжелатели, даже сыновья, все умерли. შემდეგ უთხრა შენი უკეთილის ვინც ყველა რამის სიკეთეს გისურვებდა, კეთილის მოსურნენი შვილები, მამა შენი სულ ყველა მოკვდა. Тут уже большая часть жизни прошла, тело уже немощное, и ты еще в чужом доме живешь. ამდენი ცეცხლის უმეტესი ნაწილი უკვე განილია, სხეული უძლურია და შენ კიდევ აქ ცხოვრობ. То есть он хотел ему სხვის сказать, სახლში ცხოვრობ. ну вот ты, может быть, еще рассчитываешь чуть понаслаждаться, но что это за наслаждение? Ты живешь в чужом доме. მაგრამ ამით მან უთხრა შეიძლება იმედი გაქვს რომ რამე კიდე ისიამოვნო, მაგრამ ეს რა სიამოვნება შენ სხვის სახლში ცხოვრობ. Тело немощное, как უძლური можно სხეული გაქვს, наслаждаться? როგორ უნდა ისიამოვნო. Но у Дритараштра была эта Грихаврата, о которой говорит Прохлада Махарадж, другие преданные, сильная привязанность. Он все равно думал, ну я еще как-то, может быть, смогу მაგრამ это ტრიტარაშტრას выжить. ჰქონდა ეს გრიჰავრატა, რაზეც პრაჰლადა მაჰარაჯა და სხვა ერთგულები საუბრობენ, ანუ ძლიერი მირაჭულობა და ის ფიქრობდა ჯერ კიდევ შემიძლია გადავრჩი. Вот. И он еще ему потом описал всю медицинскую карту, прочитал ему, в общем. და შემდეგ მან აუწერა მთელი სამედიცინო კარტა, ასე ვთქვათ, რუკა წაუკითხა. Слеп от рождения, плохо слышишь, слабая память, разум беспокойный, зубы шатаются, დაბადებიდან печень, больна, и ты кашляешь, отхаркивай слизь. დაბადებიდან ბრმა ხარ, ახველებიდან ერწყმი გამგვაქვს ორგანოებიც, ასე ვთქვათ, დაავადებული გაქვს და კიდევ ბევრი რამ ჩამოუთვალა, კბილები გიხამფალებს და ასე შემდეგ. И Дритарашт выслушал, да, так, но, по крайней мере, слизь еще отхаркивается, поэтому еще можно попытаться. ტრიტარაშტრა მოისმნა, კი ასეა, მაგრამ ჯერ ნერწყვის გადმოფურთხება შეგიძლია, ამიტომ ჯერ შეიძლება რაღაც კიდევ იყო აქ. И потом Видура стал говорить еще более сильные слова. შემდეგ ვიდურამ კიდევ უფრო ძლიერი სიტყვების თქმა დაიწყო. Ты живешь как домашний пес, да? შენ ისე ცხოვრობ, როგორც შინაური ძაღლი. То есть ты полностью зависишь от других, სრულად ხარ სხვებზე დამოკიდებული. и главное, от кого ты зависишь. Питаешься объедками, которые дает тебе Бхима. თანაც ვისზე ხარ დამოკიდებული იმ ნარჩენებით იკვებები, რასაც ფიმა გაძლევს. То есть, потому что все-таки Dhritarashtra был кшатрий, и здесь уже речь шла о достоинстве кшатрия. რადგან ტრიტარაშტრა მაინც ქშატრია იყო და საუბარი მიდიოდა ქშატრიის ღირსებაზე. Потому что это, как оказалось, это самая была сильная привязанность у него. როგორც ჩანს, ეს ყველაზე ძლიერი მირაჭულობა იყო ეს მისი. И Видура, в конце концов, он докопался до нее, нажал на эту болевую точку. როგორც იქნა ვიდურამ მიაღწია მირაჭულობას და აჭირა მტკივნეულ წერტილს. Потому что Дритараштра особо ненавидел Биму, поскольку именно Биму убил всех его сыновей, и в особенности двух любимых. და რადგან ტრიტარაშტრას ყველაზე განსაკუთრებულად ფიმა ეჯავრებოდა, რადგან ფიმა მოკლა ყველა მისი ვაჟი, განსაკუთრებით კი ორი საყვარელი ვაჟი, Дурьотхану и Духшасану. დურიოთანა და დუშრასანა. Вот. И Бима, он что-то кушает и кидает тебе. Вот этот человек, которого ты ненавидишь, ты питаешь его объедками. ფიმა რაღაცას ჭამს და შენ გასვრის ნარჩენებს, ანუ ადამიანი, რომელსაც გეზიზღება მის ნარჩენებით იკვებება. И вот это уже всколыхнуло Даритараштру очень აი, сильно. ამან უკვე იმოქმედა ტრიტარაშტრაზე ძალიან. Это пробудило его разум окончательно. საბოლოოდ მოაღვიძა მისი გონება. И потом в заключение еще для того, чтобы, знаешь, усилить этот эффект, და საბოლოოდ რომ ეს გაეძლიერებინა ეს ეფექტი. Видур ему сказал, ну ты опустился вообще, а для кшатри же это очень важно, сохранять свое имя и достоинство. შენ ასე დაეშვი ქშატრიისთვის ხომ ასეთი მნიშვნელოვანია შეინარჩუნო შენი სახელი და ღირსება. Ты опустился и живешь за счет тех, кого ты пытался убить, отравить, ისე დაეშვი რომ обесчестить.
ცხოვრობა იმედ ხარჯზე, ვის მოწამვლასაც მოწამვლასაც და ასე ვთქვათ, შერცხვენასაც ცდილობდი. И помни, что это тело, ради которого ты все это делаешь, эти ужасные вещи, оно развалится очень скоро. და გახსოვდეს, რომ მე სხეული რის გამოც ამ საშინელ რაღაცებს აკეთებ, ძალიან მალე დაიშლება. Поэтому стоит ли жертвовать своей честью ради каких-то жалких наслаждений в течение нескольких там лет? ამიტომაც ღირს რომ შენი ღირსების შეწირვა უსუსური სიამოვნებების გამო სულ რამდენიმე წელი, И, რომელიც სულ რამდენიმე წელიღა დაგრჩა. и Дритараштра, это на нее подействовало. ამან იმოქმედა ტრიტარაშტრასი. И, конечно же, для нас идеальный проповедник– это Шила Прабхупада. რა თქმა უნდა, ჩვენთვის იდეალური მხარდაგებელი არის შრილა პრაბჰუპადა. Это наш Нарада Муни. ეს არის ჩვენი ნარადა მუნი. Мы все разные, среди нас есть Дритараштры. ჩვენ სხვადასხვა ნაირები ვართ, ჩვენ შორის არის ტრიტარაშტრები. Иногда, в основном по средам, они дают лекции для Тбилисской ятры. ზოგჯერ ისინი ოთხშაბათობით ლექციებს იძლევიან თბილისის იატრასთვის. Среди нас есть Читракету. ჩვენ შორის არის ჭიტრაკეტუ, Много еще кто среди нас есть, да. კიდევ Вот, ბევრი и Шила Прабхупада, он как раз приходит ко всем к нам. და შრილა პრაბჰუპადა ზუსტად მოდის ყოველ ჩვენგანთან. Лично со страниц своих книг в виде პირადად მოდის наставления, თავისი ციგნების გვერდებიდან დარიგებების а, სახით. а также через своих преданных. ასევე მისი ერთგულების гზით გავლით. И у него есть ключик к каждому. და მას აქვს გასაღები თითოეულისთვის. Шрила Прабхупада тоже проповедовал в разных ситуациях совершенно по-разному. შრილა პრაბჰუპადა სხვადასხვა სიტუაციებში სრულიად სხვადასხვაგვარად გადაგებდა. Но поскольку у него было очень сильное желание и большая любовь к Кришне, сильное желание дать Кришне, большая любовь, порадовать Кришну, მაგრამ რადგან მას ძლიერი სურვილი ჰქონდა კრიშნა გაეხარებინა და კრიშნა მიეცა ადამიანებისთვის, Кришна давал ему необходимые слова и კრიშნა необходимый разум. კრიშნა აძლევდა მას საჭირო სიტყვებს, საჭირო გონებას. Иногда ему приходилось много говорить, иногда одной фразы было достаточно. ზოგჯერ მას ბევრი საუბარი უწევდა, ზოგჯერ ერთი ფრაზად საკმარისი იყო. Как еще в начале, когда он в первый раз приехал там в Сан-Франциско, там появилась община, храм. როდესაც მაგალითად დასაწყისში სან-ფრანცისკოში ჩავიდა და იქ გაჩნდა ტაძარი. По-моему, тогда, ну, может быть, не помню точно, но как-то раз преданные повезли его в общину нудистов. მე მგონი მაშინ იყო ზუსტად არ მახსოვს და ერთხელ ნუდისტების საზოგადოებაში წაიყვანა ეს ერთგულებმა ის. Там были разные нудисты, но все были нудистами, голыми. სხვადასხვა ნუდისტები იყვნენ, მაგრამ ყველა ნუდისტები იყვნენ ანუ შიშვლები. Один там, по-моему, сидел на дереве, ერთი ხეზე იჯდა. то есть, видно, он пытался войти в роль птицы, ჩანდა რომ ის ცდილობდა ჩიტის როლში შესულიყო. а другой там что-то копал. ვიღაცა რაღაცას თხრიდა. И вот Шрила Прабхупада подошел к нему, посмотрел ему в глаза и сказал, что ты делаешь? შრილა პრაბჰუპადა მივიდა და ჩახედა მას თვალებში და უთხრა: რას აკეთებ? Тот сказал, как что, сажаю картошку? რას ვაკეთებ? კარტოფილს ვურგავ. ეს Нет, что ты делаешь со своей жизнью? არა, შენ ცხოვრებას რას უკეთებ? И уже через неделю этот человек пришел одетый на программу в храм. და უკვე ერთი კვირის შემდეგ ეს ადამიანი უკვე ჩაცმული მომიდა ტაძარში Да, პროგრამაზე и стал преданным. და გახდა ერთგული. То есть эти слова произвели эффект разорвавшейся бомбы. ამ სიტყვებმა მოახდინეს ეფექტი, თითქოს ბომბი აფეთქდა. Иногда Шрила Прабхупада проповедовал, вступая в очень такие научные беседы, основанные на логике, да, как он обращался там к ученым, к другим представителям других религий. ზოგჯერ შრილა პრაბჰუპადა გადაგებდა მეცნიერულად, რომელიც გადაგების ლოგიკაზე იყო დაფუძნებული, როდესაც მეცნიერებს ესაუბრებოდა ან სხვა რელიგიის წარმომადგენლებს. И иногда он демонстрировал свое смирение, ზოგჯერ ის თავის თეამდაბლობის დემონსტრირებას ახდენდა. когда на празднование в Ясапудже преданные пригласили там каких-то журналистов, может быть, родителей даже своих кто-то пригласил. როდესაც ერთგულებმა ჟურნალისტები მოიწვიეს იასაპუჯაზე პრაბჰუპადას, ზოგმა თავის მშობლებიც მოიწვია.
И Прабхупада сказал, что вот я здесь, кто-то может подумать, я здесь сижу, вот, наслаждаюсь там, да. პრაბჰუპადამ თქვა, ვინმე შეიძლება იფიქროს, მე აქ ვზივარ, სიამოვნებას განვიცდი. Ну, я на самом деле всего лишь слуга этих людей, которые мне Кришна послал. მაგრამ მე სინამდვილეში მხოლოდ მსახური ვარ ამ ადამიანების, რომლებიც კრიშნამ გამომიგზავნა. То есть я всего лишь как собака по отношению к своему духовному учителю. მე ძაღლივით ვარ ჩემს სულიერი მოძღვართან მიმართებაში. То есть мы можем читать в ჩვენ этих შეიძლება историях, წავიკითხოთ ამ мы можем ისტორიებში. слушать наставления Прабхупады. ვისმინოთ პრაბჰუპადას დარიგებები. Это одновременно увеличивает наше сознание Кришны ეს კრიშნას ცნობიერებასაც აძლიერებს. и также дает нам понимание, как нам распространять это сознание Кришны другим в разных ситуациях. და ასევე გვაძლევს მის გააზრებასაც, როგორ გავავრცელოთ კრიშნას ცნობიერებას სხვადასხვა სიტუაციებში. Харе Кришна. ჰარე კრიშნა. Все вроде. მგონი მორჩა. Если есть один вопрос, может быть, у кого-то. У меня есть вопрос. თუ აქვს უნეს ერთი შეკითხვა. მე მაქვს შეკითხვა. დიახ, შევიბრალ. Да, Шри Прабhu. Ბრომეტი შეკითხვა კი არა. Мне მინდოდა მეთქვა რომ мы хотел, знаете, что сказать, Шри Прабhu? Ну, мы вот сейчас уже сколько дней подряд все время будем бедного этого Дакшу Прабhu. Ну, если мы заглянем поглубже, он исполнял волю своего духовного учителя. Брахмы. ესე იგი, ჩვენ დაქშაზე კი ვსაუბრობთ ბევრს, მაგრამ თუ დავაკვირდებით, ის ასრულებდა თავის სულიერი მოძღვრის ბრაჰმას ნებას. А Брахма получил это наставление от самого Господа. Так. ბრაჰმამ კი ეს დარიგება თავად უფლისგან მიიღო. В таком случае мы должны понять, что Дакша, он имел право, и было у него такое право, чтобы он гневался на Нарадамуни. ასე შემთხვევაში უნდა გვესმოდეს, რომ დაქშას ჰქონდა უფლება, რომ გაბრაზებულიყო ნარადამუნიზე. Вы просто представьте, Дакша хочет увеличить население земли, приходит Нарадамуни, нищий, какой-то проповедник. დაქშას სურს, რომ გაამრავლოს მოსახლეობა და მოდის ნარადამუნი ვიღაც მქადაგებელი. И забирает у него 10 тысяч детей. და მიჰყავს მისგან 10,000 ბავშვი. შვილი. В это время Шива сказал, ладно, он был тоже на высоком уровне Дакша, он не был простой смертный человек. ამ დროს დაქშამ თქვა, კარგი, ისიც მაღალ დონეზე იმყოფებოდა, ის არ იყო უბრალოდ მოკვდავი ადამიანი. Он сказал, хорошо, ладно, они пошли дальше по пути отречения. მან თქვა, კარგი, ისინი კიდევ წავიდნენ ამ განდეგილობის გზაზე. Конечно, он огорчился, но он, как бы, у него была такая возможность, он еще создал 10 тысяч человек. რა თქმა უნდა დაღონდა, მაგრამ მას ჰქონდა შესაძლებლობა და კიდევ შექმნა 1000 ადამიანი. Швиль. შვილი. Но еще и второй раз Нарадамуни его второй раз всех этих детей забрал к себе туда. ნარადამუნი მეორეთაც წაიყვანა ყველა ეს შვილი თავისთან. Ясное дело, это мешало миссии Дакши. ნათელია რომ ეს უშლიდა დაქშას მისიას ხელს. Поэтому это была не просто миссия, не просто какая-то миссия, как сейчас все называют, миссия там, мы должны составить бизнес-план, это наша миссия. Нет, это была миссия заселить Вселенную. Ясное дело, что он был очень оскорблен этим всем, и в нем проснулась вот это. მას დიდი მისია ჰქონდა, ეს უნდა დაესახლებინა ხომ მოსახლეობა მთელ სამყაროში და რა თქმა უნდა ბუნებრივია რომ მას გაუჩნდა ბრაზი. И мы не должны забывать то, что Дакша проклял Нарадамуни, но это проклятие было больше, чем меньше проклятие, чем это было благословение для Нарадамуни.
და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ დაქშამ დაწყევლა ნარადამუნი, მაგრამ ეს წყევლა უფრო წყალობა იყო ვიდრე წყევლა. И Нарадамуни по этому благословению он совершил все свои подвиги, остальные все подвиги своей проповеди. და ზუსტად ამ წყალობის მეშვეობით ნარადამუნიმ შეასრულა ზუსტად ეს თავის ქადაგების გმირობები, რაც ჩაიდინა. И никогда он не оставался в одном месте больше 3 дней. და არასდროს არ რჩებოდა ერთ ადგილზე 3 დღეზე მეტხანს. Таким образом, по благословению Дакши он стал великим проповедником. ამგვარად დაქშას წყალობის მეშვეობით ის დიდად იმქადაგებელი გახდა. И Шрила Прабхупада даже говорит, что по милости Дакши я тоже получил такое благословение от родителей своих учеников. და შაბრაპადა მომს რომ დაქშას წყალობით მეც მივიღე ასეთი შესაძლებლობა ჩემი მოსწავლეების მშობლებისგან. Которые меня тоже прокляли, чтобы я как и Нарада Муни, стал бы на этом пути бесконечно. ასევე დამწყევლეს რომ ნარადამუნის მსგავსად დავადგე ამ გზას. И бесконечно без остановки проповедовал до конца своей жизни. და ის შეუჩერებლად ქადაგებდა მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში. Так что Дакша на самом деле в этом случае он выступил как герой. ასე რომ დაქშამ შემთხვევაში გმირებით გამოჩნდა. Но бывает, это также можно смотреть как предупреждение нам, когда мы занимаемся преданным служением, мы должны все-таки смотреть по сторонам и заметить, что иной раз преданное служение может вызвать огорчение и даже критику в нашу сторону. ეს გაფრთხილებასავით შეიძლება იყოს ასევე ჩვენთვის, რომ ზოგჯერ ერთ მსახურებამ შეიძლება კრიტიკა გამოიწვიოს ჩვენი მხრით და ვინმეს განაწყენება. Если мы немножко совершаем это фанатизмом. თუ ამას ფანატიზმით ვასრულებთ. И много есть примеров. Иной раз мы, как вы говорили в начале лекции, что иногда мы хотим проповедовать как далеко, но немножко фанатично, и это может привести к нехорошим последствиям. და როგორც დასაწყისში ამბობდით, ჩვენ გვინდა გადაგოთხან ზოგჯერ როგორც დარიკო, მაგრამ ეს ფანატიკურია, ხოლმე და შეიძლება ნეგატიური შედეგები გამოიწვიოს. Поэтому как бы Дакша нам показал, что чтобы мы могли бы на его примере не допускать таких ошибок. ამიტომაც დაქშამ გვაჩვენა, რომ ჩვენ მის მაგალითზე არ დაუშვათ ასეთი შეცდომები. Вот, наверное, все, что я хотел сказать. ეს არის ის, რაც მინდოდა რომ მეთქვა. Окей. Можно понять Дакшу по-человечески. შეიძლება გავუგოთ დაქშას Его работа, обязанности, кто-то мешает ему совершать его работу, обязанности. მისი მოვალეობას ასრულებდა ვინმეღაც კი უშლის ხელს თავის მოვალეობის შესრულებას. Но у нас есть две ипостаси. Одна человеческая, из нее простекают наши обычные обязанности. მაგრამ ჩვენ ორი იპოსტასია გვაქვს, ერთი ადამიანური, რომლისგანაც მომდინარეობს ზუსტად ჩვენ მშობლებრივი მოვალეობები. И другая духовная, это то, что мы слуги Кришны в конечном счете. მეორე კი სულიერი, რომ საბოლოო ჯამში კრიშნას მსახურები ვართ. Его вечные частички. მისი მარადიული ნაწილაკები. И вторая ипостась, она вечная, настоящая, она более важная, чем первая. და მეორე იპостასია არის მარადიული და უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პირველი. И ни в коем случае ей ради каких-то профессиональных, еще каких-то человеческих своих обязанностей и дармы. არასდროს უნდა უგულებელყოთ ის ადამიანური თარმის ან ადამიანური მოვალეობების გამო. И если, как вы говорите, посмотреть на это с точки зрения обязанностей Дакши, да, у Дакши была задача и указание Брамы населять Вселенную. თუ ამას შევხედავთ როგორც უბრალოდ მოვალეობას, დაქშას კი დაქშას ჰქონდა ეს მითითება ბრაჰმასგან, რომ დაესახლებინა სამყარო. Но для чего Брама занят населением и поддержанием Вселенной? მაგრამ რისთვის არის ბრაჰმა დაკავებული სამყაროს დასახლებით? В первую очередь для того, чтобы дать душам, которые сюда приходят, возможность в конечном счете освободиться. პირველ რიგში იმიტომ, რომ სულებს, რომლებიც აქ მოდიან, საბოლოო ჯამში მისცეს მას გათავისუფლების შესაძლებლობა. И Нарада Муни дал эту возможность напрямую сыновьям Дакши. კი დაქშას ვაზებს პირდაპირ მისცა გათავისუფლების შესაძლებლობა.
То есть они освободились сразу благодаря общению с ним, следованию его наставлениям. ისინი მაშინვე გადაუსუფლდნენ მასთან ურთიერთობის და მისი დარიგებების То есть მიყოლით. это все, в принципе, для этого в этом мире и предназначено. И воспроизводство потомства, и вся остальная деятельность, она будет иметь смысл только если вот будет приводить к такому концу. სინამდვილეში ყველაფერი ამ სამყაროში უბრალოდ ამისთვის არის განკუთვნილი, რომ ასე დაბოლოდეს ადამიანის საქმიანობა. Дакша не видел этого, он не видел этой конечной цели из-за привязанности своей. დაკშა ვერ ხედავდა ამას ამ საბოლოო მიზანს თავისი მიჯაჭულობების გამო. И как карма канди, как дарма Вади, как человек, знающий дарму, конечно, на материальном уровне он был очень опытен, может быть, даже совершенен. რა თქმა უნდა, ადამიანმა რომელიც იცით კარმა განდა გამოცდილი იყო ამ საქმეში ძალიან შეიძლება სრულყოფილიც კი იყო. Но его природа преданного, его сознание преданного было очень слабеньким. მაგრამ მისი ბუნება ერთგულის, მისი ცნობიერება როგორც ერთგულის ძალიან სუსტი იყო. И более того, он совершал оскорбления, что самое плохое. და ამაზე მეტიც ის შეურაცხყოფებს ჩადიოდა, რაც ყველაზე ცუდია. И когда мы не исполняем свою основную дарму преданного, и особенно когда мы оскорбляем преданного, то Кришне это больно. როდესაც ჩვენ ერთგულის ධარმას, ძირითად ධარმას, ერთგულის ධარმას არ ვასრულებთ, განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც მაგალითად ერთგულს შეურაცხყოფას ვაყენებთ, კრიშნას ეს ტკივა. И какой смысл в исполнении наших обязанностей дармы, кармы, если Кришна становится расстроен, чувствует боль? და რა ღაზრი აქვს ჩვენი მოვალეობების შესრულების ධარმას, კანდას თუ კრიშნა ტკივის გრძნობს და ნაწყენია. Это все обесценивается. ეს ყველაფერი უფასურდება. Поэтому с точки зрения преданного, да, мы говорим, мы указываем на ошибки Дакши, но не для того, чтобы показать, что мы такие классные, а вот он такой глупый. ამიტომაც ერთგულის თვალსაზრისით ჩვენ დაქშას შეცნობს მიუთითებთ, მაგრამ ამიტომ კი არა ჩვენ ისეთი მაგრები ვართ და ისეთი სულელია. Мы говорим об этом, чтобы заметить эти дефекты сознания у самих себя, попытаться исправить их, не повторять этой ошибки. ჩვენ ამას საუბრობთ, იმიტომ რომ ეს ცნობიერების დეფექტი ჩვენს თავშიც შევამჩნიოთ და ეს იგივე შეცდომა არ გავიმეოროთ. Поэтому вайшнавы часто приводят как бы Дакшу как негативный пример, не из-за того, что они не любят Дакшу, ненавидят Дакшу, а просто чтобы показать, в чем ошибка и как не надо поступать, как надо поступать. ამიტომაც ვაიშნავებს ხშირად დაქშა ნეგატიურად მოყავთ როგორც ნეგატიური მაგალითი, იმიტომ კი არა რომ აჩვენონ რომ აი ეს რა ცუდია, არამედ იმიტომ რომ დავინახოთ რა შეცდომა არ უნდა დაუშვათ. И с этой точки зрения Дакша не является нашим героем. ამ კუთხით კი დაქშა არ არის ჩვენი გმირი. Но по-любому преданный уважает всех, он понимает роль каждого. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ერთგული ყველას პატივისცემს და ყველას როლი ესმის. И то, что Нарада стал проповедником, он стал проповедником не благодаря проклятию Дакши, а благодаря благословению Господа Вишну и благодаря благословению своего отца Брамы. ის რომ ნარადა ქადაგებელი გახდა დაქშას წყალობით არ გახდა, ის გახდა თავისი მამის ბრაჰმას წყალობით. благословение ბრაჰმი იშო кого? Господа Вишну. და უფალი ვიშნუს წყალობით. А эту ситуацию с Дакши он просто использовал, как говорится, получить максимум пользы из невыгодной сделки. დაქშა სიტუაცია უკვე უბრალოდ გამოიყენა რომ მაქსიმუმი სარგებელი მოეტანა არა სასარგებლო შეთანხმებისგან. И в этом его заслуга. То есть это не заслуга Дакши, это заслуга Нарды, что он все так воспринял. ამაში მისი დამსახურება ეს არ არის დაქშას დამსახურება, ეს არის ნარადას დამსახურება, რომ მან საღიფო ასე. Так же, как один браман, которого не пускали на киртана Господа Читания, მაგალითად ერთ ბრაჰმანს არ უშვებდნენ უფალი ჩაიტანიას კირტანზე. он затаил гнев на Господа Читанию. და ბრაზი ჩაიდო გულში უფალ ჩაიტანიაზე. Господь Читания тогда еще был грехасткой. უფალი ჩაიტანია მაშინ ჯერ კიდევ გრიხას დაი. И однажды, когда он встретил рано утром Господа там на Ганге, он тоже его проклял. და როდესაც უფალს შეხვდა დილით ადრე განგაზე, ისიც დაწყეულა. Сказал, за то, что ты так ко мне относишься, к благочестивым браманам, я проклинаю тебя. У тебя не будет материального счастья, не будет счастливой жизни семейной.
კეთილშობილ ბრაჰმანს რო ასე მიქცევ, იმე შეგწეული შენ არ გექნება მატერიალური ბედნიერება. И Господь Читань просто смиренно сложил ладони и сказал, да будет так. იფალმა ჩაიტანიამ კი თავმდაბლად ხელები შეკრა და თქვა და აი ასე იყოს. И он подумал, это хорошая вещь, которая поможет мне принять саньясу и მან полностью იფიქრა, посвящать всего себя на მან იფიქრა благо других ეს деятельности, ეს კარგი проповедовать. რამეა, რაც И он საშუალებას получил მოცემს. это благословение, не так ли? Но причиной того, что Господь Дело в том, что Причиной Дакша того, что Господь Читания проповедовал, не было проклятия этого брамана. Он не просто было использовал. проклятия, но благословение все же было. Дело Он не в том, что он воспринял это как благословение, но это для тоже благословение. Брамана это было неблагоприятно. Поэтому Для Вайшнавы они не Брахмана прославляют. неблагоприятно, это сейчас мы говорим не о Брахмане, а именно о Нарадамуни и Шриле Прабхупаде. Шрила Прабхупада тоже сказал, я тоже получил это Да. благословение такое. Поэтому это мы можем считать благословением. И в то же время не надо забывать, что Дакша выполнял свое указание своего духовного учителя. Что он мог сделать? Может, он очень не хотел, чтобы все освободились, но у него была другая причина. Как, допустим, я санкиртанщик, а в храме уборщик, который убирает. Я считаю, не должен же ему прийти и сказать, да ты вот я санкиртанщик, а ты здесь убирай давай. Это же тоже неправильно. Поэтому вот с этой точки зрения я говорю, конечно, Шива Брахма совершил оскорбление, он проклял одного святого, второго святого, да, но у него были какие-то веские причины насчет этого. Поэтому как бы вайшнавы благодушные. И на самом деле, посмотрите, и в первой жизни он совершил оскорбление, и вместо того, чтобы пойти в ад, он опять стал Дакшей, и во второй жизни, и до сих пор он занят этим делом. Поэтому это не так просто, что вот он оскорбитель, и мы его должны, короче, и не примером. Мы можем взять положительный пример от него, что человек не должен увлекаться очень своим, об этом я и говорю, очень своим с преданным служением и, допустим, не замечать вокруг никого. Это вот Дакша это показал, что он был очень увлечен своим преданным служением, и он не увидел то, что он оскорбил. И в первом случае даже Шива не хотел его козлиную голову ему ставить. Он Шива всемилостливый. Но поставили ему козлиную голову его слуги, Шивы слуги. Они не были преданными, хотя Шива был преданным. Поэтому Дакша, он не такой простой человек, мы не должны так о нем, вот, как о конченном уже говорить. Я думаю так, не знаю, каждого свои мнения. Да, он не должен был совершать оскорблений, но мы тоже совершаем оскорбления, и мы тоже не святые. Как Господь сказал, пускай бросит камень тот, который без греха. Да, так же было. Поэтому ясное дело, что он оскорбил один раз, второй раз. Может, еще он кого-то оскорбил. Но как бы заслуги у него тоже были очень. По милости Дакши, мы вот сейчас все здесь сидим и разговариваем о Кришне. В конце концов. Да? По его же милости или нет? Нет, мы сидим по милости Кришны и Нарада Муни здесь. Да, но если бы он не по милости Кришны, если бы он не создавал бы живые существа, мы бы не сидели здесь. Вот я о чем говорю. Кто не отрицает заслугу Это его Дакши заслуга. в создании живых существ? Мы Я просто... как бы за, что это- он, конечно, он оскорбитель, мы не должны так оскорблять, но это должен быть для нас урок. И Мы его не оскорбляем. Мы просто обсуждаем для того, чтобы похвалой мы правильно получаем. действовать в своей жизни. Потому что Да. даже если И мы это он исполняем... дает такую возможность нам, чтобы мы могли так действовать. Поэтому, да, Дакша очень может быть нашим героем. Да. Я думаю, Смотря с что какой он- точки зрения смотреть, да. Ну, с точки зрения, вот, которой я говорил сейчас. С точки зрения исполнения своих обязанностей в этом мире, да, но с точки зрения развития чистой преданности мы смотрим это немножко по-другому. И даже если
нам мешает исполнять свои обязанности, это никогда не является поводом для того, чтобы оскорблять преданных особенно. Я Естественно, согласен. как Я преданные мы согласен. Поэтому уважаем. я и сказал, что он показал нам, что мы не должны, какие бы мы ни были бы такими людьми, какими бы проповедниками, мы не должны никогда пренебрегать никем. Это в этом есть весь смысл всего, да. Какие бы ни были мы святыми, мы не должны. Но Это преданное служение же выше, чем исполнение своих обязанностей. Преданное служение стоит выше. как это преданное служение для него было. Он это получил от Господа. Оскорблять преданных – это уже не преданное служение. Что? Он исполнял просто дхарму, а оскорблять Он преданных не – дхарму какое-то исполнял. преданное служение, Он когда получил оскорбляешь наставление преданных. от самого Господа об этом, что он должен расселять население. От самого Господа он получил это наставление. Это Мы же не не оскорбляем его, мы он просто получил. А он ему рассматриваем. сказал, ясно, Господь сказал, ты должен увеличить население земли. Он сказал Брахме, а Брахма сказал ему то же самое. Харе Кришна, можно задать вопрос? Извините, просто. Да, очень. Харе Кришна, спасибо за лекцию. У меня вопрос вот такой, что мне кажется, мне показалось, что вот так же воспринимают своих сыновей как ресурс, чтобы исполнить свой цель, какой-то вот проект. И как-то они как будто не видят их как личности, и чтобы вот они тоже посланы Господом, чтобы вот как-то служить. И как-то как будто воспринимать как ресурс. И как будто один раз Господь отнял потом его возможность, потом повторяется как урок второй раз то же самое происходит. Можно ли это так воспринимать? Да, Ачарья так объясняет, что он смотрел на своих сыновей как на тех, кто поможет ему исполнять его определенные цели, при этом не особо задумываясь об их настоящем благе. Потому что иначе он был бы очень рад, если бы он думал об их настоящем благе, а не о своих планах и целях. То есть они получили не просто освобождение, они получили возможность вернуться в духовный мир, они стали преданными, он должен был радоваться, да. Также, например, когда у меня есть какой-то свой проект, там вот мне нужно вот что-то сделать, допустим, храм построить, да, к примеру. И это хорошее дело само по себе, и у меня есть те преданные, например, если я руководитель, я говорю, давайте вот это вот сделать. И с точки зрения строительства храма я могу быть очень совершенно все давать им указания, вот ты работай так и так. Но если я не забочусь о том, чтобы эти люди духовно развивались, чтобы у них было достаточно там шраванам и киртанам, а смотрю на них просто как на работников на этой стройке, да, то фактически я их использую, эксплуатирую, да, то есть я не думаю об их истинном духовном благе. И вот это была, да, это была еще один из аспектов этой ситуации. То есть он должен был обрадоваться, здорово, вот они стали чистыми преданными. Потому что настоящий духовный руководитель – это тот, который думает не о том, как проект закончить, а о том, чтобы люди, которые участвовали в этом проекте, прогрессировали, да. Например, я наблюдал за Госвами Махараджем, он всегда так действовал. Он, то есть, никогда не искал людей под проект, он всегда ищет проекты под людей. Он видит своего ученика, и он думает, вот куда его поместить, какую ему ответственность дать, чтобы он духовно развивался быстрее. А не то, что вот мне нужно издать мои книги, поэтому мне нужно там редактора, спонсоры, да, и вот я буду преданных привлекать. Это вот, да, отличие сознания. Так что это то, что я слышал от старших вайшнавов, как они это объясняют, от Госвами Махараджи в частности. Я Харе тоже Кришна, могу сказать такой спасибо за аргумент, ответ. Прабу. Вот мы, когда пришли, распространяли книги, за распространение книг мы строили храм. Амбариш был президентом. И он вдохновлял нас на распространение книг. И мы так старались, потому что мы знали, что цель нашей работы – это построить храм, в котором, может, мы так с утра до ночи мы распространяли, и так духовностью мы не были, как самодеятельность духовная, но мы не изучали книги,
И это продолжалось много лет. Мы не лекции часто пропускали, потому что были всегда уставшие, целыми днями распространяли. И наша духовная жизнь, как бы она не так была, не такая была, какая должна была быть, чтобы мы занимались вот изучением святых писаний. Этого не было. Мы целыми днями распространяли книги. Но как бы мы шли на такую жертву, потому что впереди мы знали, что этот храм будет много лет для нас, для многих людей станет проповедническим центром. И мы такую жертву брали на себя. Поэтому как бы это не умаляет желание Амбариши построить храм, то, что мы меньше занимались духовностью, больше занимались как бы коммерцией. Сколько вас осталось? Зато храм был построен, и теперь, пожалуйста, мы можем наверстать все упущенное. Таким образом, да, просто это бесконечный спор. И я думаю, что на этом примере мы можем уже остановиться, потому что это бесконечный спор, мы будем спорить, и пустое порожнее переливать. Нет, Харе Кришна Шиби. Из этого урока какой-то есть Дакши. И много хорошего у Дакши было, много хороших качеств у него было. Да, и были плохие качества, но мы тоже не ангелы. Харе Кришна Шиби Прабху. Вы правильно говорите, что не стоит нам спорить, потому что мы не стараемся услышать друг друга. Никто не говорит, что Дакши были плохие качества. Мы просто на определенную личность смотрим, как Акшаджа Прабху все уже сказал, не поступать в каких-то ситуациях, как он вел себя. И вот этот пример наглядный, когда иногда в храме есть преданные, которые говорят, мы хотим поехать в Юрлово обучаться. И я понимаю, это удар по моим каким-то... преданных становится не хватает, да, в храме. И, естественно, ты начинаешь понимать, что для чего они здесь? Они должны прогрессировать или что должно быть? Меня это не устраивает, но ты понимаешь, для них это огромное благо. И ты говоришь, Господи, будьте там, где вы будете счастливы, где вам будет хорошо. Хотя, и когда человек так поступает, Господь дает другие ресурсы. И поэтому здесь имеется в виду, для чего этот материальный мир создается? Для того, чтобы как раз случилось то, что случилось с этими сыновьями Брахмы, сыновьями Дакши. Для этого, но если не видеть, для чего это делается, а не видеть в них личностей, он свою миссию выполнил, как вы говорите. Для этого он пришел, что все это случилось, чтобы Нарада это все сделал. Это все он в своем плане выполнил миссию. Никто его не оскорбляет. Просто мы должны понимать, что так думать не нужно. Вот этот момент. А насчет проповеди, распространения книги Амбариша, вы занимались самым высшим служением. Почему мы думаем, что распространение книг это хуже, чем изучение книг? Может быть, изучая книги, вы не сделали бы того, что вы сделали. Так что это жертвой не было. Распространение книг, распространение книг это не было жертвой. Это была самая счастливая жизнь, которую вы могли тогда прожить. Лучшего и не могло быть. Это не жертва. Ладно, Харе Кришна. Сейчас не делай меня этим, как его, предателем. Нет, это жертвой не было. Шиби Прабху, я хочу сказать. Поехать, ты понимаешь? Я лично хотел поехать в Юрлово, поехать к преданным, где мог бы я научиться философии хорошо и так далее. Но так как это для меня было жертвой, понимаешь ты? Я не говорю, что это служение, я не говорю о преданном служении сейчас. Да, высшее служение – это распространение книг. Ну, с каким умонастроением делаешь, тоже не надо забывать это. Я хотел лично поехать изучать святые писания. У меня было такое желание, такое большое желание. И я никуда не мог поехать, потому что я целыми днями распространял книги. Помнишь как? С утра до ночи мы распространяли книги, не обедали, не ужинали, не завтракали. Завтракали, не обедали, не ужинали. Но дело в том, что, может быть, моя жизнь по-другому сложилась бы. Если бы я поехал бы в Юрлово или в Москву куда-то, Госвами Махарадж меня приглашал в Москву приезжать и так далее. И я бы там среди преданных, возвышенных находился бы, больше узнал бы, и сейчас не был бы такой дурак, как сейчас. Вот о чем я говорю. Поэтому
э, получить благо, получил благо. Тот он получил благо за то, что он выполнял свое преданное служение. И он защищал свое преданное служение. Дакша. Как же и каждый защищает свое преданное служение. Он хочет его довести до совершенства. Поэтому, да, я не говорю, что он правильно сделал, что оскорбил кого-то. Я говорю, он плохо сделал, что оскорбил кого-то. Но я говорю, что это было его жизненное кредо. Он должен был так действовать. Поэтому, как бы я говорю, что да, он, можно сказать, герой в этой ситуации. Да? Он защищал себя и свое преданное служение. Ну, что в этом неправильного? И зачем продолжать спор на эту тему? Это ясно. Дальше этого зачем еще куда-то смотреть? Хорошо, Харе Кришна. Получил это Уже от поздно. Брахмы, а Брахма получил от самого Кришны. Таким образом, что Кришна ошибся? Или Брахма ошибся? Ну, Харе Кришна. Харе Кришна. Грантарат Шримад Бхагаватам ки джай. Да. Шрила ки джай. Ки Нитяй джай. Гаура Премананде. Харе Харибол. Акшаджа Прабху ки джай. Джай. Нанта Коти Вайшнава Вринда ки джай. Харе Кришна, Кришна. спасибо большое. Харе Кришна всем. Акшаджа Прабху.